ბიზნა ივანიშვილსა და კრედიტ სუის შორის დავაგრძელდება საქმეს ამჯერად ბერმუდის სასამართლო განიხილავს მილიარდერი შვეიცარიულ ბანკს შოკის მომგრელ მოპყრობაში ადანაშაულებს კრედიტ სუისში კი აცხადებენ რომ ქართულმა ოლიგარქმა დაკარგულ მილიონებზე პასუხისმგებლობა თავად უნდა აიღოს ბლუმბერგის თანახმად ბიზნა ივანიშვილმა ბერმუდის სასამართლოს ჩვენება ონლაინ ჩართვით საქართველოდან მისცა რას ედავება მართველი პარტიის დამფუძნებელი შვეიცარიულ ბანკს და რა ეტაპზე სასამართლო პროცესი მარიამ ტიტვინიძე გვერდდება დეტალებით მარიამ რას ითხოვს კრედიტ სუისისგან ბიზნა ივანიშვილი დიახანა უკვე წლებია საქართველოს ექსპრემიერი შვეიცარიულ ბანკს საკმაოდ სოლიდური 400 მილიონ დოლარიანი დანაკარგის გამოედავება და ბანკის წინააღმდეგ მთელი მსოფლიოს მასშტაბით აქვს დაწყებული სარჩელები. ივანიშვილი ერთ-ერთია ბანკის ყოფილი თანამშრომლის პატრიკ დესკადრონის მინიმუმ 5 მდიდარი დაზარალებულიდან მან ბანკში 745 მილიონი დოლარი დეპოზიტზე განათავსა. 2015 წელს კი აღმოაჩინა რომ ბერმუდის კუნძულებზე გახსნილი სადაზღვო სქემიდან ყოფილი პირადი ბანკირის მიერ განხორციელებული თაღლითური ქმედებების გამო 400 მილიონი დოლარი გაქრა. საქმის განხილვა ბერმუდის სასამართლომ 15 ნოემბერს დაიწყო და ივანიშვილმა ბანკის წინააღმდეგ ჩვენება უკვე მისცა. ის კრედიტ სუისის ბერმუდის განყოფილებას ადანაშაულებს, რომ თავისი თანამშრომლის დანაშაულის აღმოჩენა და აღმოფხვრა ვერ შეძლო. როგორც ბლუმბერგი წერს, ივანიშვილი სასამართლოს ხდომაზე საქართველოდან ონლაინ ჩართვით წარს, რაც მნიშვნელოვანი დეტალია, თუ გავითვალისწინებთ, რომ ქართული ოცნების დამფუძნებელი დიდი ხანია საჯაროდ არ გამოჩენილა და ბოლო პერიოდში ქართულ მედიაში ვრცელდებოდა ინფორმაციან, რომ მან საქართველო დატოვა. ჩვენებაში ივანიშვილი შოკის გროს უწოდებს კრედიტ სუისთან ურთიერთობის გამოცდილებას და აცხადებს, რომ კლიენტების მიმართ მსგავსი მოპყრობა პოსტსაბჭოთა საქართველოსა და რუსეთის ველურ კაპიტალიზმშიც კი არ შეხვედრია. ასეთი თავხედობა, რაც კრედიტ სუისთან ურთიერთობაში გამოვცადე საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, რუსეთისა და საქართველოს ყველაზე ველური კაპიტალიზმის პირობებშიც კი არ შემხვედრია. არ მინახავს კლიენტს სხვაგან ასე ცუდად მოპყრობოდნენ. ეს იმდენად შოკისმომგვრელი იყო, რომ ჩემი მსოფლმხედველობა შეცვალა. ჩემი გამოცდილებით, რაც ბანკებთან თანამშრომლობით ამ ბანკების ფლობელობაში მიმიღია, მსგავსი რამ, რაც მოხდა კრედიტ სუისში, არასდროს მინახავს. ქართული ოცნების დამფუძნებელი შვეიცარიულ ბანკში სოლიდური თანხის განთავსებას ბანკის სახელის მიმართ ნდობას უკავშირებს. ბანკის ადვოკატი კი აღნიშნავს, რომ მომხდარზე პასუხისმგებლობა ივანიშვილსაც ეკისრება. კრედიტ სუისის ადვოკატმა ივანიშვილი ოლიგარქად მოიხსენია, რაც შეეხება თვითონ პატრიკ ლესკადრონს, რომელიც ივანიშვილის თანხებს მართავდა. მას 2018 წელს ჟენევის სასამართლომ ხუთწლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ლესკადრონმა დანაშაული აღიარა და სასჯელის ნაწილი მოიხადა და 2020 წელს კი სიცოცხლე დაასრულა თვითმკვლელობით. ბანკი ამტკიცებს, რომ ის მარტო მოქმედებს და დანაშაულს კოლეგებსა და უფროსებს უმალავდა. რთული სათქმელია, რა შედეგით დასრულდება აღნიშნული დავა, საგულისხმოა, რომ თავად ბანკიც უჩიოდა ივანიშვილს კონფიდენციალური დოკუმენტების გამოქვეყნებასთან დაკავშირებით და ეს დავა ბანკმა წააგო. რაც შეეხება ივანიშვილის სარჩელს, კრედიტ სუისის წინააღმდეგ საქმის განხილვა მომავალ კვირაშიც გაგრძელდება. უახლეს დეტალებსა და სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ ინფორმაციას ჩვენს მაყურებელს და ბიზნეს ფორმულას კითხულს აუცილებლად მივაწვდით. მადლობა მარიამ ტიტვინიძემ გაგვაცნო თუ როგორ მიმდინარეობს დავა ბიზნა ივანიშვილსა და კრედიტ სუისს შორის, რომელსაც ბერმუდის სასამართლო განიხილავს და რომელსაც ჩვენება მილიარდერმა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა საქართველოდან მისცა.